რა არის ის რგოლები, რომელიც რეალურად ავტოიმპორტ ჯორჯიასთან პირდაპირი კომუნიკაციით თქვენი არსებული თუ მომავალი კლიენტებისა რეალურად ამოვარდება და რა უპირატესობები უჩნდება მომხმარებელს, რომელიც პირდაპირ თქვენთან მოდის შეხებაში გამომდინარე wazi.com-თან თქვენი დაპარტნიორებით. კეთილი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს. მოგეხსენებათ, ჩინეთის ბაზარი არის უზარმაზარი. როგორც მოსახლეობით, ისე ინდუსტრიით და ავტომობილებზე ზედმეტია საუბარი. შესაბამისად, იქ სწორედ ამ ინდუსტრიაშიც არის ძალიან ბევრი მომწოდებელი, ძალიან ბევრი რესელერი, გადამყიდველი ეგრეთ წოდებული და ძალიან ბევრი შესაძლებლობა შეიძლება დაერქვას, თუმცა ამ ყველაფრის მიღმა არსებობს მაღალი რისკები. როგორც ბატონმა გურამმა აღნიშნა, ჩვენ მიახლოებით 4 წლის წინ დავიწყეთ ამ ყოველივეს შესწავლა, მოკვლევა. ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს მომხმარებელს მივაწოდოთ დღეს ხარისხიანი პროდუქტი და სანამ სრულად, ესე ვთქვათ, საოპერაციო ნაწილი არ გავმართეთ თავისი ლოჯისტიკური ციკლით, ჩვენ, ესე ვთქვათ, არ დავლანჩეთ ეს პროექტი. დღეს უკვე ხმამაღლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრული საოპერაციო ციკლი გამართული გვაქვს, გამჭვირვალედ ვმუშაობთ ეგრეთ წოდებული გუაწისთან. მათ საიტებზე, როგორც ითქმის wazi.com-ზე. მათ საიტზე ვარჩევთ ჩვენ ავტომობილებს, ჩვენი ექსპერტები, ჩვენი გუნდის წევრები, ეგრეთ წოდებული გაყიდვების ექსპერტები უკვე დახელოვნებულები არიან ამაში, რა თქმა უნდა, მათ გაიარეს შესაბამისი ტრენინგები და დღეს გამომდინარე ისევ და ისევ იქიდან, რომ გუაზის და არა მარტო არის ძალიან დიდი ავტომობილების არჩევანი და მაღალი სეგმენტი, ისინი ესე ვთქვათ, ეხმარებიან ჩვენს მომხმარებლებს შერჩევაში ავტომობილების, პროფესიონალურ შერჩევაში, სრული ინსპექტირების და გამჭვირვალე პროცესების შესახებ ინფორმაციის მიწოდებაში.